Diom Shudobisa, Nini Otomo Gesalmebit, Mio Salmebit, Miss Magurebels, Mia Halm Opebi Reper Lasha Gela Sultan, is Missim Smenelistis Nobiliaris Rogurz Elshi, Garda Emisarum Lasharis Reperi, Sasavaka Hoft Infotris Operatoris, Taman Amsagentos Simgerat Mutes, when a Mogesalmebit Lasha. Ogesalmebit, Mio Salmebit, Miss Magurebels, Saitan Taibadam Simgeris Chatteris idea. Ეს იდეა დაიბადა არჩევნების წინა პერიოდში, როცა ძიმე ვითარებაში გუწევდა მუშაობა. Დავწერე ტექსტი და ჩავწერე სიმღერა. Რამდენი ხანი მუშაობდით ტექსტზე და გადაღებების პროცესზე რომ უკვირყოთ ცოტა? Ტექსტი დავწერე სადღაც ერთ კვირაში. Გამიადვილდა, სიტუაციამ გამიადვილა ტექსტი დაწერა. Და გადაღებები მიდიოდა ორი დღე, იმიტომ რომ გრაფიკაში კეთდებოდა ჩემი კადრები და დანარჩენი კადრები იყო არქივიდან ძირითადად. Არქივი ამოვარჩიეთ სადღაც ორ დღეში ეგეც და გადავიღეთ კლიპი. Დღეს ეს კლიპი ინფოცხრის საიტზე არის ატვირთული, მაყურებელს შეუძლია შევიდეს და ნახოს. Ვინ არის ამ კლიპის რეჟისორი? Ამ კლიპის რეჟისორი არის ირაკლი ყალიჩავა, ჩემი მეგობარი და ინფოცხრის თანამშრომელია ისიც. Როგორც ვიცი, ეს თქვენთვის პირველი სიმღერა არ არის და რა მოგვიყვეთ, როდის დაიწყეთ რეპერობა, როდის ჩაწერეთ პირველი სიმღერა და რამდენი სიმღერა გაქვთ? Ეს სიმღერა, რა თქმა უნდა, არ არის ჩემი პირველი სიმღერა. Მე მუშაობ მესამე ალბომზე ახლა. Საერთოდ მაქვს ჩაწერილი დაახლოებით 50-მდე სიმღერა. Ამ სიმღერაშიც, ამ ალბომშიც შევა სადღაც 14 სიმღერა. Infos სიმღერას ხო არაფერთო შეიტანო? Რა თქმა უნდა, info ეს როგორც ინფოცხრის თანამშრომლები ეძახიან ინფოცხრის ჰიმნის შევა მესამე ალბომში აუცილებლად. თქვენი სიმღერებიდან ხო არ გამოარჩევდით რომელიმეს განსაკუთრებით რაიმე მიზეზის გამო? კი, მაქვს ერთი სიმღერა, რა თქმა უნდა, ესეც გამორჩეულია და განსხვავებულია ინფოცხრის თემაზე რაც ჩავწერე და ერთ-ერთი არის კიდე როკერებთან მაქვს დუეტი, რეპქორი არის, განსხვავებული სტილია ესეც. Ეს სიმღერა როგორც მივხვდით, პროტესტის გამოხატვის ერთ-ერთი ფორმა იყო და კიდევ ხო არ გაქვთ პროტესტის ნიშნად დაწერილი რაიმე სიმღერა? Დიახ, ეს არის მეორე ინფოცხრის ჰიმნი, არის მეორე პროტესტი. Პირველი არის თუ გახსოვთ თქვენ და ალბათ გახსოვთ, რა თქმა უნდა, და ყველას ახსოვს, პატიმრების თემაზე იყო, რაღაც არეულობა დაახლოებით ორი თვის წინ. Მაგ თემაზეც მაქვს ჩაწერილი კლიპიც მაქვს გადაღებული და შეუძლია ხალ მაყურებელმა იხილოს YouTube-ზე, არის ატვირთული. Ახლა თუ მუშაობთ რაიმე სიმღერაზე კონკრეტულად? Ახლა მუშაობ ერთ ძალიან მაგარ სიმღერაზე, რომელიც ასევე ესეც განსხვავებული არის ყველაფრისგან აბსოლუტურად, რაც კი ჩამიწერია, მაგრამ არ დავაკონკრეტებ რაზეა და რას ეხება და რა თემას. Ახლა მომავალში იხილავს მაყურებელი YouTube-ზე რა და იმედი მაქვს რომელიმე სატელევიზიო არხზეც კლიპს. Თქვენ ალბომს როდის უნდა ელოდოთ თქვენი მსმენელი და ბოლოს მაინტერესებს რას უნდა ელოდოთ, საერთოდ რამის ხარ პირდები თქვენს მსმენელს სიაფრესკიდან? 2013 წელში იქნება აუცილებლად ეს ალბომი, მაგრამ კონკრეტული რიცხვი ნამდვილად არ ვიცი, იმიტომ რომ იქ მუშაობ ახლა დუეტებზე, რამოდენიმე დუეტიც უნდა ჩავწერო ახლა ბედინასთან, შევა თოკაფესთან დუეტი და ასე შემდეგ რამოდენიმესთან კიდე რა. Დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. Მინდა დავიმშვიდობო ჩვენს მაყურებელს, ნახვამდის, ბედნიერ და სასიამოვნო დღეს გისურვებთ.